მოგეს ალმებით. განვაგრძობ ქსოვის გაკვეთილებს. სანამ დავიწყებდე, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი. ასე არასდროს გამოტოვებთ ახალ ვიდეოს ჩემს არხზე. დავიწყოთ. ავგრიდე 30 კალი ჭირებზე. შემოვატრიალებ. რამდენიმე რიგს მოვხსოვ ესე იგი წაღმა უკუღმა თვლებით. ანუ უბრალო რეზინ. ერთი ერთზე. როგორც ხედავთ, მოვხსოვე შესავლის სახით ერთი 5 რიგი ჩვეულებრივი რეზინი. ეს ნაქსოვი ძალიან უხდება იმ ახალ უბორს, რომელსაც ჩვენ ახლა მისწავლით. ეხლა ვქსოვ ყველა თვალს, როგორც წაღმა თვლები. მთელი რიგი იქნება წაღმა თვლებით. გადავიტანოთ პირველი თვალი. უკუღმა თვალს მოვგზავნოთ ისე, როგორც მიჩვენეთ, როგორც არის განლაგებული, ანუ წინიდან ესე და გამოვგზავნოთ, როგორც წაღმა თვლებით. რიგის ბოლომდე. გადმოვატრიალებ ნაქსოვს. ეხლა ვიწყებთ ახალი უზორის ქსოვას. ახალი უზორი შედგება ფრაგმენტებისაგან. თითოეული ფრაგმენტი შედგება 3 თვალისაგან და 4 რიგისგან. პირველ უკუღმა თვალს მოვხსოვ, როგორც წაღმა თვალი. ეს. შემდეგი 2 უკუღმა თვალი უნდა გადავიტანოთ მარჯვენა ჭირზე და ძაფი უნდა იყოს იქით, წლების იქით. შეხედეთ, როგორ აი ესე. გადავიტან. ძაფი არის იქით. უკუღმა თვალს მოვხსოვ, როგორც წაღმა. შემდეგი 2 უკუღმა თვალი კი გადავიტანოთ, ისე რომ არ მოგწოვოთ ძაფი უკანა მხარეს. წაღმა გადავიტანოთ, ისე რომ არ მოგწოვოთ წაღმა თვალი. გადავიტანოთ წაღმა. გადავიტანოთ და ასე იქის ბოლომდე. აი ესე გამოიყურება. ის რაც მოგხსოვე, შევატრიალებ ნაქსოვს. აი რა გამოვიდა მეორე მხარეს, კედელთ. გადავიტანოთ პირველი თვალი. ნახეთ. აი ეს 2 თვალი, რომელიც წინ რიგში არ მოგხსოვეთ, ეხლა უნდა მოგხსოვოთ, როგორც უკუღმა თვლები. აი ესე. უკუღმა თვალი კი უნდა მოგხსოვოთ, როგორც წაღმა თვალი. აი ეს პირველი ფრაგმენტი, რომელიც შედგება 3 თვალისაგან, მოგხსოვება ასეთნაირად. ასე უნდა გავაგრძელოთ რიგის ბოლომდე. შევატრიალებ ნაქსოვი. ეს პირველი სექცია, რომელიც ასე გამოიყურება. გადმოვატრიალოთ ამ მხრიდან. ეხლა ჩვენ უნდა მოვხსოვოთ ამ პირველი სექციის ბოლო რიგი, ანუ მეოთხე რიგი.
პირველი თვალი გადაგვაქვს მარჯვენა ჩხირზე. ზაფს გადმოვდებთ ქეთ და უღუღმა თვალს გადავიტან მეორე ჩხირზე. შემდეგი ორი წაღმა თვალი უნდა მოგწოთ როგორც წაღმა. ეს პირველი ფრაგმენტი ის იქცოება. შემდეგ გადმოვდოთ ისევ ძაფიაკეთ, გადავიტანოთ უღუღმა თვალი მარჯვენა ჩხირზე და მოგწოთ ორი წაღმა თვალი. გადმოვდოთ, გადავიტანოთ და მოგწოთ. ასე გავაგრძელოთ რიგის ბოლომდე. მოგწოვეთ, შევატრიალოთ ბოლომდე. აი ესეთნაირად გამოიყურება პირველი სექცია. პირველი სექცია, რომელიც შედგება ამ პატარა ფრაგმენტებისგან. აი ესეთი გამოდის ჩვენი ვაფლის ნაქსოვი, ვაფლისებური უფრო სწორად, და გაკვეთილის ბოლოს უახლოვდები და რეზიუმის სახით კიდევ ერთ სექტორს მოგვწოვ და გაჩვენებთ. ანუ გვწოვთ, ესე იგი, თითო სექტორი შედგება 5 რიგისაგან. ეხლა მე მოვწოვ პირველ რიგს. ყველა თვალი უნდა იყოს წაღმა. და ასე ვწოვ რიგის ბოლომდე. ანუ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ისე, რომ ფრაგმენტები ერთმანეთის თავზე იყოს განლაგებული. ანუ აი ეს ორი თვალი შედის თითო ფრაგმენტში. და შესაბამისად უნდა გავითვალისწინოთ, რომ აი ესეთნაირად მოგვწოვოთ ფრაგმენტები ერთმანეთის თავზე. ანუ პირველი უკუღმა თვალი უნდა მოგვწოვოთ როგორც წაღმა. შემდეგი ორი თვალი უნდა გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე უკანა მხარეს. უკუღმა თვალი მოგვწოვოთ წაღმა. ორი თვალი გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე და წაფი უკან. ანუ ჩვენ ახლა მოგვწოვეთ უკვე ორი ფრაგმენტი. აი 1 და 2. უკუღმა თვალს მოგვწოვოთ წაღმად. ორი თვალი გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე და წაფი უკან. წაღმა. და ასე რიგის ბოლომდე. პირველი თვალი გადავიტანოთ, ეს უკვე არის მესამე რიგი. პირველი თვალი გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე. და გვწოვ ასეთნაირად, ორი წაღმა უნდა მოგვწოვოთ უკუღმად. ხოლო უკუღმა თვალი წაღმად. სექციის მეოთხე რიგი. უკუღმა თვალი უნდა მოხსნათ ისე, რომ ძაფი იყოს წინ. შემდეგ ორი წაღმა თვალი. მოხსნათ უკუღმა, ორი წაღმა თვალი. ისე რომ წაღმა წაღმათ უნდა მოგვწოვოთ. უკუღმა თვალი კი უნდა მოხსნათ ისე, რომ ძაფი იყოს ჩვენგან. ასე რიგის ბოლომდე. მიემატა კიდევ ერთი სექცია და ეხლა უკვე მინდა, რომ დავასრულო ეს ჩვენი ნიმუში, ეს ჩვენი პატარა მოქსოვილი ნიმუში, აი ასეთი ნაქსოვით.
დავასრული ნიმუშის მოწოვა. აი ესეთი ულამაზესი და ძალიან ფაფუკი, ძალიან აი საინტერესო ნაქსოვი გამოვიდა. მართლაც რომ ვაფლისებური ნაქსოვი ქვია ამას. ისეთი სასიამოვნოა ხელში რომ მიჭირავს, ისეთი რომ აი რა ვიცი, ძალიან რბი. ამ ნაქსოვით ძალიან კარგი გამოვა ხუდები. კარდიგანისთვისაც ძალიან კარგია. აგრეთვე ჟაკეტისთვისაც, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი იქნება. უკანა მხარე. აი ესეთია ამ ნაქსოვის უკანა მხარე. ძალიან ლამაზია ესეც. არაჩვეულებრივი. ხო, დღეს ვისწავლეთ აი ესეთი ძალიან ლამაზი ნაქსოვი, რომელსაც ვაფლზე ძახი, ან ვაფლისებური სტილით ქსოვა. დამეთანხმებით, რომ აი ძალიან ლამაზი ნაქსოვია და თქვენც ალბათ კმაყოფილი ხართ ჩემი დღევანდელი ვიდეო გაკვეთილით. ამითი ვასრულებ დღევანდელ ქსოვის გაკვეთილს. ნუ დაიზარებთ და ვიდეოს ქვემოთ დააფიქსირეთ მოწონება, გამოხატეთ თქვენი აზრი, რომელიც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. და ის იქნება ერთგვარი სტიმული, რათა სულ უფრო და უფრო საინტერესო და სრულყოფილი გავხადოთ ჩემი არხი. ასეთნაირად მინდა დაგემშვიდობოთ. მომავალ შეხვედრამდე.